ჩვენს ნაკრებს რა რჩევას მიცემდი? რომ ჰიმნი იმღერონ წესიერად. ხო, შენ იცი წესიერად? კი. ორ ზღვას შუა ბრწყინდება. და დიდება თავისუფლებას, თავისუფლებას დიდება. ბრავო! ერთი რაღაცით უკვე ჯოვია ჩვენს ნაკრებს. რომ კარგი ფეხბურთელები გამოსულან. კაი კაცო. ეროვნულ ნაკრებს რას ურჩევდი? ვურჩევდი, რომ ძალიან ბევრი პასები აკეთონ, რადგან პასი არის მთავარი ფეხბურთში. ჯიგარი ხარ. მინდა რომ ბევრი პასი გააკეთონ თორე. ოღონდ წესიერი თორე ცუდს რო აკეთებენ, კარგავენ და გვიტანენ გოლს მერე და. ხო. და ეგრე ვაგებთ თუ ვაგებთ. ხო, მართალია, ან ცუდი პასის გამო ვაგებთ. ხო, რა თქმა უნდა. ანუ შეტევიდან ვაგებთ, ესე იგი, შეტევიდან ვუშვებთ გოლს. მჰმ. ხო. ისევ გააგრძელონ თამაში როგორც თამაშობენ და სულ ივარჯიშონ. რომ ბევრი პასი გააკეთონ, აზრიანი შეტევები იყოს და უფრო ბევრი იქნება და გოლებიც გავა. რას ურჩევდი ჩვენს ნაკრებს? ბევრი პასები რო იქნან. მე ვურჩევდი ბევრ პასებს, გოლებს და სულ ივარჯიშონ და იყვნენ წარმატებულები. არ ივაღეშო. და თქვენ რას ურჩევდით ჩვენს ნაკრებს დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი მეც იმას ვურჩევდი ჰიმნი რო კარგად იცალონ.